ერთი უბრალო გლეხი ვარ, მოსული თეთრი ღამიდან. ყელს ბოღმა შემომეხირა, ვიცი, არც ვიცი რა მინდა. გულზე 12 იარა, როგორც 12 კარიბჭე, ციური იერუსალიმზე დიდი ხანია ღია. ვიარე, სადარ ვიარე, არსადრა მომცხები არა, ცირად მიხპოვე მცინარე, მრავლად მომაგნუმ ტირალმა. იქნება გულის შეცვლა მსურს, სხვახმა ჰანგი და სხვა რითმა. ვერ გადავყვები მეწარსულს, როგორც მიყვება წამიწამს, ოცნებას ზღაპრებს მიყვება, შენაფახულებ წამწამებს. ლექსში მოგხატეს სიტყვებმა, რამ შენება არ დაგწამეს, შენ გაიხარე ხოლმე, ჯილდო თვით შენვე გირგუნე, დავტყვი თავიდან ბოლომდე და ბედი შემოვიბრუნე, როგორც უდაბნოს მგზავრი წყალს, ისე ვეწაფე მაგ ბაგეს და მორალისტი გამიწყრა, სიყვარულისთვის მაძაგეს.